ვსაუბრებთ მე 9 საათზე ნათი ალაზაშვილთან ერთად საღამო მშვიდობის რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. ნი მინესილე ძალით მომიყვანეს აქ. ხელები გადამიგრიხეს და შემომატრიეს. შეხედეთ ყველა ფერი წითელი მაქვს. ლამის საათი დამიმკვრიეს. გლობალ ტივის ამერიკელ მეწილეს რამდენიმე საათია კითხავენ, რატომ დააკავეს ალექსანდრე რონჟესი თბილისის აეროპორტში. როგორც ხედავთ, კარი დაკეტილია. ხმასაც ვერ ავის ვაწვდენთ. გაჩვდეთ. თქვენ გააღეთ, რაო შეიძლება ადვოკატები ვართ. იუნესკოს წინასწარი დასკვნა, როგორ პასუხობს გავლენიან ორგანიზაციას საქართველოს ხელისუფლება, რომელიც ბაგრატის ტაძარზე ლიფტის მიშენებას აპირებს. ეს არის ფაქტურად ძალიან წინასწარული, ბევრ უზუსტობას შეიცავს. საქართველოს ისტორიული მესაზღვრე ციხე-ქალაქი მუცო ინგრევა და სასწრაფო რეაბილიტაცია საჭიროებს. ყოველი ზამთარი რაღაცას ანგრევს და ყოველი ზამთრის ფერი რაღაც ვაკვირდებოდეს. დაკავებულია გლობალ ტივის ამერიკელი მეწილე ალექსანდრე რონჟესი თბილისის აეროპორტიდან გამგზავრებისას აიყვანეს, თუმცა მან მოასწრო პარტნიორებთან მოკლე ტექსტური შეტყობინების გაგზავნა, სადაც მისთვის მიყენებული ფიზიკური შეურაცხყოფის შესახებ იუწყებოდა. დაკავების ოპერაციაში 7-8 ადამიანი იღებდა მონაწილეობას, თუმცა მოგვიანებით გაავრცელეს ინფორმაცია, რომ ალექსანდრე რონჟესი მოწმის საკითხი კითხებოდა. ამერიკელი ინვესტორთან ადვოკატები დაგვიანებით შეუშვეს. ხელისუფლება შეერთებული შტატების მოქალაქეს 8 წლის წინ შეძენილი ქონების გასხვისებას ედავობა და ბანკიდან ნაღდი ფულის გატანა საეჭვო ოპერაციას უწოდებს. საქმეში უკვე ჩაერია შეერთებული შტატების საელჩო. პირდაპირ ეთერში აეროპორტს ვრთავთ, სადაც უკვე 5 საათია ამერიკელი ინვესტორი დაკითხვაზე იმყოფება. გიორგი მანჯავიძე მოგაწვდის ბოლო ცნობებს. გიორგი. ნათია, ალექსანდრე როჟესი დაკითხვიდან უკვე რამოდენიმე საათის განმავლობაში იქ იმყოფება, ადვოკატებიც კი არ გამოსულან გარეთ. აქ იმყოფებოდნენ ამერიკის საელჩოს წარმომადგენლებიც, რომლებიც დიპლომატიური შესასვლელიდან შევიდნენ იმ ოთახში, სადაც დაკითხვა მიმდინარეობს. ისინი ამ წუთისთვის აქ უკვე აღარ იმყოფებიან, მათ დატოვეს აეროპორტი. ჩვენ რამოდენიმე წუთის წინ დაუკავშირდით თავად ადვოკატებს და მათ განუცხადეს, რომ მთელი ამ დაკითხვის განმავლობაში ორჯერ გამოცხადდა შესვენება, ახლაც ამ წუთებში შესვენებაა გამოცხადებული და რონჟესთან გამომძიებლებს სულ რამოდენიმე კითხვა გააქვთ დარჩენილი. ალექსანდრე რონჟესთან ინტერვიუს ჩაწერა მომსახურე პერსონალის ოთახში პროკურატურის თანამშრომლების გამოჩენამდე მოახერხეთ. გლობალ ტივის ამერიკელი მეწილი ამ დროს უკვე საკუთარ ადვოკატებსა და საელჩოს წარმომადგენლებს ელოდებოდა. აქ ვდგევარ, ადვოკატს ველოდები. ველი ამერიკის საკონსულოს წარმომადგენელსაც, რომელიც მოდის. ხედავ, თქვენი გაყვანაც უნდათ აქედან. გლობალ ტივის ერთ-ერთი მეწილე თბილისის აეროპორტში საპასპორტო კონტროლის გავლისას 15:00 და 45-ზე პროკურატურის რამდენიმე თანამშრომელმა გააჩერა და დარბაზში ჩაიყვანა. მას შემდეგ, რაც მისმა მეგობრებმა ამ ფაქტის შესახებ მედიაში ეტყობინეს, ამერიკის მოქალაქე დარბაზიდან ძალის გამოყენებით გაიყვანეს და ოთახში ჩაკეტეს. ძალით მომიყვანეს აქ. ხელები გადამიგრიხეს და შემომატრიეს. შეხედეთ, ყველა ფერი წითელი მაქვს. ლამის საათიც დამიმკვრიეს. როგორ არ შეიძლება? პირიქით დაკავებული და ჩვენ ადვოკატები ვართ მისი, რა არ შეიძლება? ალექსანდრე რონჟესის ადვოკატები მისი დაკავების დეტალების გარკვევას უშედეგოდ ცდილობდნენ. არჩილ კვილაშვილსა და ლილი გელაშვილს არც აეროპორტის ადმინისტრაციიდან გამოეხმაურნენ. მე ამას სამართლებრივად ერთადერთ შეფასება მინდა მივცე, რომ ეს არის თავისუფლების აღკვეთა უკანონოდ პოლიციელების მხრიდან. ალექსანდრე რონჟესის დაკავების მიზეზები მედიისთვის მოგვიანებით გახდა ცნობილი. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციით, გლობალ ტივის მეწინე უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციის შესაძლო ფაქტთან დაკავშირებით იკითხება. ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქემ ალექსანდრე როჟესმა 2004 წლის ოქტომბერში 180,000 ლარა შეიძინა თბილისში მდებარე უძრავი ქონება, რომელიც 2012 წლის 8 ივნის გაასხვისას შეფოს ლიზინგი 21-ზე 3,100,000 ლარად და მიღებული თანხის მნიშვნელოვანი ნაწილი ნაღდი ფულის სახით გაიტანა საბანკო ანგარიშიდან, რაც საქართველოს კანონმდებლობითა და შესაბამისი საერთაშორისო სტანდარტებით საეჭო ოპერაციას წარმოადგენს. ადვოკატების შესვლა დაკავებულთან მხოლოდ გენერალური პროკურატურის ცხელხაზე დარეკვის შემდეგ გახდა შესაძლებელი. გლობალ ტივის ამერიკელი მეწილის ალექსანდრე რონჟესის დაკავებას გამოეხმაურა ბიძინა ივანიშვილის. ხულოს მოსახლეობასთან შეხვედრისას მან გააკეთა განცხადება, რომ ცუდი ადამიანის დაკავება და შეურაცხყოფა ამერიკელებისთვის ბოდიშის მოხდა მოგვიწევს იმისთვის, თუ როგორ ვექცევით მაქ მოქალაქეებსა და ინვესტიციებს.
დიდი მადლობა, გიორგი მანჯაუძე საუბრობდა აეროპორტიდან პირდაპირ ეთერში. გლობალ ტივის ამერიკელი დამფუძნებლის დაკავებას წინ უძღოდა კონტროლის პალატის დასკვნა, რომელიც ბიძინა ივანიშვილისთვის ჯარიმის სახით 122 მილიონის დაკისრებას ითვალისწინებს. მაკონტროლებელმა მოსახლეობისთვის სატელიტური ანტენების განვადებით მიყიდვა ამომრჩევლის წინა საარჩევნო მოსყიდვა შეაფასა, თუმცა ირკვევა, რომ კონტროლის პალატის სასამართლოში ცალხრუად წარდგენილი გაანგარიშება უხეშ შეცდომა შეიცავს. პროექტის მომგებიანობის შეფასებისას გამოყენებულ ფორმულაში სახელმწიფო უწყებამ არასწორი მონაცემები შეიტანა. ყოველთვიური მაჩვენებლის პარამეტრი თუ შევცვლით, მაშინ მივიღებთ ასეთ რამეს. აი ეს არის ყოველთვიური მაჩვენებელი. რაც შედეგად გვაძლევს? რაც შედეგად გვაძლევს? 257 ლარს. ერთი დათვლით კომპანია იღებს ზარალს, მეორე დათვლით კომპანია იღებს მოგებას. ეს დიამეტრულად ერთმანეთისგან განსხვავებული ცნებებია. ფულადი ნაკადების დღევანდელი ღირებულების ფორმულა სამ ძირითად კომპონენტს შეიცავს. განვადების პერიოდს, ყოველთვიურ გადასახდელ თანხას და გრძელვადიან ცეცხლზე ეროვნული ბანკის მიერ დადგენილ წლიურ საპროცენტო განაკვეთს. თითოეული კომპონენტის ცვლილება საბოლოო შედეგს მნიშვნელოვნად ცვლის. შესაბამისად, უზუსტობის შემთხვევაში ფორმულის გამოყენება ასს კარგავს. მეორე მხარისთვის, რომ მოესმინა სასამართლოს, ის ამ შეცდომას აღმოაჩენდა, რომელზეც ვისაუბრეთ. გლობალ ტივის აქცია მომხმარებლისთვის 116 ლარად შეფასებული სატელიტური თეფშების 10-წლიანი განვადებით მონტაჟს ითვალისწინებს. პირობის თანახმად პირველ წელს მყიდველი გადასახადისგან თავისუფლდება. დანარჩენი 108 თვის განმავლობაში კი 4 ლარს იხდის. განვადების პერიოდის დასრულების შემდეგ მომხმარებლის მიერ გადახდილი ჯამური თანხა 422 ლარია. ამ გადაწყვეტილებით კონტროლის პალატა გლობალ ტივის ავალდებულებს თითოეული მოსახლისგან მიიღოს 1722 ლარი ნაცვლად 422 ლარის. გლობალ ტივის ფინანსური მენეჯერის მტკიცებით შეცდომის მიზეზი კონტროლის პალატის გაანგარიშებაში ეროვნული ბანკის მიერ დადგენილი საპროცენტო განაკვეთის არასათანადო გამოყენებაა. ფორმულაში შეტანილი ყველა სხვა კომპონენტი თვეების მიხედვითაა დაანგარიშებული, მაშინ როდესაც ეროვნული ბანკის მონაცემი წლიური მაჩვენებელია. კონტროლის პალატის მეთოდოლოგიას გაუმართლებელს მიიჩნევენ ეკონომისტებიც. კონტროლის პალატა თავის დასკვნაში ამბობს ესეთ რაღაცას. იმისათვის, რომ ეს პროექტი ყოფილიყო იყოს მომგებიანი, ერთი მოსახლიდან მიღებულ შემოსავალმა 10 წლის განმავლობაში უნდა გადააჭერბოს 115 ლარს და 98 თეთრს. გამოიყვანა თვითონ 115 ლარზე ნაკლები, ნებისმიერი ფინანსური, მათემატიკური თუ მარცხით ელემენტარული გათვლებით ეს უნდა ყოფილიყო 216 ლარი და 0 თეთრი. უნდა აუცილებლად გასაჩივრდეს. მოყვანილი იყვნენ საერთაშორისო აუდიტორები, მოყვანილი იყვნენ უცხოური აუდიტორები. და შემდეგ კონტროლის პალატას მთელი ეს ხარჯები ამ აუდიტის დაეკისროს სასამართლოს მიერ. კიდევ უფრო მარტივი შეცდომაა დაშვებული კონტროლის პალატის მიერ ჯარიმის საბოლოო თანხის გამოთვლისას. 17000 სატელიტური თეფშის მონტაჟისთვის გლობალ ტივის მიმართ ფინანსური მონიტორინგის სამსახურის ჯარიმა საერთო ჯამში 12 მილიონი ლარით განისაზღვრა, რაც სასამართლო გადაწყვეტილებით გაათმაგდა. გლობალში არ უარყოფე, რომ ბოლო 4 თვის განმავლობაში კომპანიამ საქართველოში მართლაც ამ რაოდენობის თეფში შემოიტანა. თუმცა ამავე პერიოდში იმპორტირებული ჰქონდა მხოლოდ 20000 ეგრეთ წოდებული რესივერი, რის გარეშეც სატელიტური თეფში უბრალო მეტალას რჩება და მისი მეშვეობით ტელესიგნალის მიღება შეუძლებელია. დაინტერესდება, თუ რა კონტროლის პალატა ამომრჩეველთა მოსყიდვის შესაძლო ფაქტებით სამტრედიაში. სამოყვარულო კამერით გადაღებულია კადრები, სადაც ჩანს, რომ ნაციონალური მოძრაობის შესაძლო მაჟორიტარობის კანდიდატი მოსახლეობას უფასო სამედიცინო მომსახურებას თავაზობს. ვისოლის აქციონერის და დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარის მოადგილის ლევან ფხაკაძის სახელით სამტრედიის საავადმყოფოსთან შეკრებილ ხალხს კატარაქტის უფასო ოპერაციას და უფასო სათვალეებს პირდებიან. მეცხრე არხმა დღეს ის კადრებიც გადაიღო, სადაც სამტრედიაში უფასო სათვალეებს უკვე არიგებენ. დაჭერდება საქალები, ბატონ ლევანი დაფინანსებით უფასოდ განმოგეცემათ. ასევე აფინანსებთ კატარაქტის ოპერაციას. ახლა რომ შემოვზანდებთ ჩვენთან ექიმებთან, დიაგნოზს დაგისვამენ, ბატონ ლევანი დააფინანსებს ამ ოპერაციას და ამავე საავადმყოფოში გაგიღებს. ბატონი ლევანი, რომლის სახელითაც მოქალაქეებს სათვალეებსა და ოპერაციების დაფინანსებას პირდებიან, ნაციონალური მოძრაობის სავარაუდო მაჟორიტარი კანდიდატია. კომპანია ვისოლის აქციონერი და დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე ლევან ფხაკაძე სამტრედიელებისთვის კახიკალაძის მთავარ მეტოქედ მიიჩნევა. ლევან ფხაკაძის წარმომადგენლების შეხვედრა მოსახლეობასთან სამოყვარულო კამერით დღეს დილით გადაიღეს. დღის მეორე ნახევარში კი სამედიცინო ცენტრთან სათვალეების დარიგება უკვე დაიწყო. კურნალობენ, თუ კი საოპერაციოა, ოპერაციას უფასოდ უკეთებენ, სათვალეებს უფასოდ აძლევენ, თუ სამკურნალოა წამლებს უწერენ. სათვალე ვისაჭირდება, მე მაგალითად სათვალე არ ჭირდება, მაგრამ ნაოპერაციო ვარ და ჭირდება კონსულტაცია მაგის გულობის და ვარ მოსული და რა ვიცი, ვნახოთ.
ლევან მხაკაძე ნაციონალურ მოძრაობას მაჟორიტარ კანდიდატად ოფიციალურად ჯერ არ დაუსახელებია, თუმცა სამტრედიელები დარწმუნებულები არიან, რომ ვისოლის აქციონერს პოლიტიკური მიზნები აქვს. გავიგე, რომ აჩქები რიგდება. დაჟე ორი აჩქი, ერთი ტელევიზორის საყურებელი, მეორე წიგნის საკითხები და ეს რიგდება, ეგ აჩქები არიგებს უფასოდ და ამას ამ თანხას იხდის ჩვენ, როგორც ხალხმა ვიცით, ლევანი თვითონ ხაკაძე ეს დეპუტატობის კანდიდატი. დასახელდება თუ არა ნაციონალური მოძრაობის კანდიდატად სამტრედიაში ლევან მხაკაძე, ეს შეკითხვა ნაციონალურ მოძრაობაში დღეს უპასუხოდ დატოვეს. მართალ გუნდში ამბობენ, რომ მაჟორიტარებზე საუბარი ნაადრევია. ჯერჯერობით ვერ გეტყვით ვერცერთ რეგიონში ვერცერთ მაჟორიტარობის კანდიდატს, ამის დრო ჯერ არ მოსულა, არ გაუსწროთ მოვლენებს, ამიტომ ვინ სად როდის იქნება. არა მაქვს ამის შესახებ არანაირი ინფორმაცია. ვისოლის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარის მოადგილესთან დაკავშირება დღეს ვერ მოხერხდა. კომპანიის პრესსამსახურში კი განმარტავენ, რომ ლევან მხაკაძის სახელით დაწყებული საქველმოქმედო აქციის შესახებ პრესკონფერენციას ერთკვირაში გამართავენ. კონტროლის პალატა სააკაშვილის მიერ დირექტორთა დასაჩუქრების საკითხის შესწავლას იწყებს. 12 ივნის პრეზიდენტის რეზიდენციაში საშუალო სკოლებისა და საბავშვო ბაღების დასაჩუქრებული დირექტორები მეცხრე არხმა გადაიღო. ყველა მათგანს ხელში პაკეტი ეჭირა, სადაც ბროშურების გარდა ღვინოც იყო მოთავსებული. სულ თბილისის მასშტაბით 200-ზე მეტი საჯარო სკოლა და ბაღია. თუკი საჩუქრის თანხა 100 ლარს აღემატება, საქმე შესაძლო ამომრჩევლის მოსყიდვის კვალიფიკაცია მიეცეს. ღვინო, რომელსაც რომელიც არის პრეზიდენტის ვენახები. ჩაითვლება თუ არა ამომრჩევლის მოსყიდვად პრეზიდენტის პირად ვენახებში დაწურული ღვინო, ამას კონტროლის პალატა გაარკვევს. ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა მიხეილ სააკაშვილის მიერ საჯარო სკოლებისა და ბაღების დირექტორებისთვის სასაჩუქრე პაკეტების გადაცემის შესწავლა დაიწყო. კონტროლის პალატა ყველა იმ საკითხის შესწავლას იწყებს, რომელიც ამომრჩევლის მოსყიდვასთან დაკავშირებით კითხვებს ბადებს. პრეზიდენტის საჩუქარს ამომრჩევლის მოსყიდვად არაფასებენ მართველ გუნდში. საპარლამენტო უმრავლესობა თანამდებობის პირისგან საჩუქარსა და დაპირებას ამომრჩევლის მოსყიდვად არ მიიჩნევს. სახელმწიფოს მხრიდან, სახელმწიფოს ოფიციალურ თანამდებობის მხრიდან, სახელმწიფო ბიუჯეტიდან გაწეული დახმარება, მათ შორის ის, რომ უკეთესი ცხოვრება ჰქონდეს შუას მოქალაქეებს, ბუნებრივია ეს მოსყიდვა ხაზს. საპირისპიროს ფიქრობენ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები. მათი აზრით, საარჩევნო პერიოდში უმაღლესი თანამდებობის პირისგან საჩუქრის გაცემა შეიძლება ამომრჩევლის მოსყიდვად ჩაითვალოს, მაშინ როდესაც ქვეყნის პირველი პირი ამავდროულად პარტიის თავმჯდომარეა. ერთი პრობლემა, რომელიც ზოგადად არსებობს, არის ის, სადგადის ზღვარი და არის თუ არა ზღვარი ხელისუფლებასა და მართულ პარტიას შორის. ეს ზღვარი პრაქტიკულად მოშლილია და თავად ხელისუფალთ კი გონიათ, რომ ერთი და იგივეა მართული პარტია და ხელისუფლება. სამოქალაქო საზოგადოება ბოლო პერიოდში მაღალი თანამდებობის პირების დახურულ შეხვედრებსა და ამომრჩევლის შესაძლო მოსყიდვაზე ხშირად საუბრობს. თუმცა კონტროლის პალატამ ამ დრომდე დასკვნა მხოლოდ რუსთავში ღვინისა და ცხვრის დარიგების ფაქტზე გამოაქვეყნა და ჯარიმაც მხოლოდ რიგით ნაციონალს დააკისრა. საფრთხე, რომელიც რეალური გახდა იუნესკოს წინასწარი დასკვნით, ბაგრატის ტაძარი აღარ შეესაბამება იმ კრიტერიუმებს, რომლის გამოც ის მსოფლიო მემკვიდრეობის სიაში იყო შეტანილი. ხელისუფლება, რომელიც არაერთგზის იყო გაფრთხილებული მოსალოდნელი საშიშროების შესახებ, იუნესკოს წინასწარ დასკვნას არაპროფესიულს, არაკვალიფიციურს და საქმეში ჩაუხედავს უწოდებს. წინასწარ დასკვნაში კი წერია, რომ ორგანიზაცია შეშფოთებულია ტაძრის არასწორი რეკონსტრუქციით, რის გამოც ძეგლის ავთენტურობა საფრთხე დაემუქრა. საუკუნის ქართული ხუროთმოძღვრების ძეგლის რესტავრაციის დაწყებისას იუნესკომ ქართულ მხარეს ორი პირობა წაუყენა. სარეკონსტრუქციო სამუშაოებს არ უნდა დაეზიანებინა არსებული ნანგრევები და არ ყოფილიყო მისი პირვანდელი სახით აღდგენის მცდელობა. ორივე პირობა მალევე დაირღვა. სოფლიო მემკვიდრეობის კომიტეტის წინასწარ დასკვნაში ვკითხულობთ. ბაგრატის ტაძრის ავთენტურობა იმდენად შეცვლილია, რომ აღარ შეესაბამება იმ კრიტერიუმს, რომლის გამოც სოფლიო მემკვიდრეობის სიაში იყო შეტანილი. დასკვნის ავტორების პროფესიონალიზმში ეჭვიეპარება ძეგლთა დაცვის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელს. ნიკავაჩეიშვილი ამბობს, რომ მისთვის იუნესკოს ამგვარი არაპროფესიონალური, საქმეში ჩაუხედავი და არაკვალიფიციური დასკვნა მოულოდნელი იყო. ეს არის ფაქტურად ძალიან წინასწარული, ბევრ უზუსტობას შეიცავს. ეს იქნება ის მნიშვნელოვანი მაგალითი, რომელიც ფაქტურად პირველი პრეცედენტი იქნება მთელს თუნდაც მართლმადიდებლურ სამყაროში, როდესაც სიძველეს ნანგრევს როგორ რეაბილიტაცია შეიძლება ჩაუტარდეს ისე, რომ დაცული იქნას სიძველე და თან მან აბსოლუტურად ადეკვატურ ფორმებში მიიღოს მომავლის ცხოვრების შესაძლებლობა. მომავლის ცხოვრების შესაძლებლობა, რომელიც ბაგრატის ტაძრის შემთხვევაში რკინა-ბეტონის სვეტებისა და ლიფტის სახით არის წარმოდგენილი, იუნესკოს ექსპერტების შეშფოთების საგანი გახდა. დასავლეთ ნაწილი,
ტაძრის ამ ნაწილში გამოყენებულია არაადეკვატური ორიგინალური მასალა და დამონტაჟებულია მტკიცე ბეტონის ძირეები რკინის სახურავის უზრუნველსაყოფად. ჩრდილო-აღმოსავლეთ კუთხე. მომზადებულია რკინის რეკონსტრუქცია ახალი კიბისა და პირველი სართულის მუზეუმთან დასაკავშირებელი ლიფტის უზრუნველსაყოფად. ინტერიერის თავისუფალი ადგილები ამოვსებულია ცემენტით. არქიტექტორი ალექსანდრე სალარიძე მსოფლიო მემკვიდრეობის კომიტეტის 34 სესიაზე მიღებულ რეკომენდაციებს იხსენებს. რეკომენდაციებში იყო ნათქვამი, რომ აი მსგავსი ღონისძიება, აი საუბარი იყო საძირკველში კინა ბეტონის და სხვადასხვა სახის ჩარევით, მარტო აქ საუბარი იყო მარტო საძირკველზე, ეს უკვე აზიანებს და ეჭქვეშ აყენებს აი ამ ნაგებობის, ასე ვთქვათ, ძეგლის, ანუ აი მსოფლიო მასშტაბის, მსოფლიო სტატუსსა. მაშინ იუნესკომ რესტავრაციის დაუყოვნებლივ შეწყვეტა მოითხოვა, თუმცა უშედეგოდ. საბოლოო დასკვნა 7 ივლისს გამოქვეყნდება. ამავე დღეს გაირკვევა, დარჩება თუ არა ქართული ხუროთმოძღვრების ძეგლი სოფლიო მემკვიდრეობის საგანძურში. იუნესკოს წინასწარი დასკვნით ირკვევა, რომ ბაგრატის ტაძრის რეკონსტრუქცია იმ გეგმით განხორციელდა, რომელზეც იუნესკოს კომიტეტმა 34 სესიაზე უარი განაცხადა. წუხართ, რომ კათედრალის დაცვა ვერ მოახერხეთ, წერს იუნესკო, რომელიც 8 წელია ცდილობს შეაჩეროს ბაგრატის ტაძარზე დაწყებული რეკონსტრუქციის პროცესი. ბაგრატის ასეთი სახით აღდგენას იუნესკოს გარდა ქართული საზოგადოების დიდი ნაწილიც ეწინააღმდეგებოდა. წლებია ხელისუფლება ირწმუნება, რომ იუნესკოსთან პრობლემა არ არსებობს და გავრცელებული ხმები დეზინფორმაციაა. ბაგრატის შესახებ პირველი ოფიციალური გაფრთხილება სახელმწიფო იუნესკოსგან 2004 წელს მიიღო. იუნესკო მოუწოდებდა ქართულ მხარეს ბაგრატზე არ წამოეწყო ისეთი სამუშაოები, რომლებიც ძეგლის ისტორიულ სახეს შეცვლიდა. დოკუმენტით იუნესკო სარესტავრაციო პროექტის გადაცემასაც ითხოვდა. მოთხოვნა არ შესრულებულა. ბაგრატის რესტავრაცია 2009 წელს არქიტექტორ ვანო გრემელაშვილის პროექტით დაიწყო. ტაძარში რკინის კონსტრუქციები გაჩნდა. ტაძარი ვიიღებს თავდაპირველ სახეს და ამას საზოგადოება ნახავს სექტემბერში. რესტავრაციის დაწყებიდან რამდენიმე თვეში საქართველოში ჩამოდის იტალიელი არქიტექტორი სილვიო კალვი, რომელიც ბაგრატის შესახებ ასეთ ჩანაწერს აქვეყნებს. ეს იგივეა, რომ ვერონის არენას და ან რომის კოლიზიუმის ძველ კედლებს ახალი ბრწყინვალება შევძინოთ. ამგვარ ძეგლებს დროის კვალი ანიჭებს სიცოცხლესა და ბრწყინვალებას და მათი წაშლა მთელი მემკვიდრეობის წაშლის ტოლფასია. გასაოცარია, ეს რესტავრაციაც კი არ არის, არამედ გრევა და ყალბი აღდგენაა. იუნესკომ რამდენჯერმე გამოთქვა პროტესტი ბაგრატის ტაძარზე მიმდინარე სამუშაოების გამო. ხელისუფლებას კონკრეტული მითითებები მისცა და მის შესასრულებლად ვადებიც დაუწესა. ამის შემდეგ ხელისუფლება იუნესკოს ექსპერტების ვიზიტებს მკაცრად ასაიდუმლოებდა. ხელისუფლების ოფიციალური წარმომადგენლები ირწმუნებოდნენ, რომ ყველაფერი იუნესკოსთან შეთანხმებით კეთდებოდა. საერთაშორისო ექსპერტების მონაწილეობით მიმდინარეობს, ალბათ იცით, პროექტის დამუშავება, რომელიც სრულ შესაბამისობაში იქნება მსოფლიო მემკვიდრეობის ცენტრის მოთხოვნებთან. ხელოვნებად ცოდნე გოგი ხოშტარია ბაგრატის ტაძრის მიმართ ხელისუფლების არასწორი დამოკიდებულების შედეგებზე საუბრობს. პრინციპში ეს არის უკულტურობა. პროვინციალიზმი და ჩვენ ერთგან გოიმობა. ეგეთი რამ არ მოსულა რა. როგორც ადამიანს არ შეიძლება იცი რა, მე ახლა ეს კაცი კი მოკდა, მაგრამ მოდი ახლა მე ზუსტად ესეთ ტიპს გავაკეთებ. არ შეიძლება. ეს არის კანონი. არა რესტავრირება, არამედ კონსერვაცია, გამაგრება. გოგი ხოშტარიას განმარტებით, ბაგრატის ტაძარი უკვე აღარ იქნება ისტორიული ძეგლი. ამ რეკონსტრუქციის შემდეგ ის ახალი იერსახით, არა ბაგრატის, არამედ სხვა თანამედროვე ტაძარი გახდება. კიდევ ერთი ქართული ისტორიული მემკვიდრეობა, რომელიც ამჯერად უპატრონობის გამო ნადგურდება, ხევსურეთში შუა საუკუნეების უნიკალური ძეგლი მუცო ინგრევა. პირიქითა ხევსურეთის კლდეზე ნაგებ ციხესიმაგრეს ქვების გროვად ქცევა ემუქრება. ძეგლის 60% უკვე დანგრეულია, 6 კოშკიდან 2 თითქმის აღარ არსებობს, დარჩენილ 4-ს კი სასწრაფო შველა ესაჭიროება. სანამ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოში ქაღალდზე არსებულ პროექტებს იხილავენ, ქვეყანა შესაძლოა უძველესი უნიკალური ციხე ქალაქის გარეშე დარჩეს. გრევის პროცესი იმდენად სწრაფად მიმდინარეობს, რომ ყოველი დღე მნიშვნელოვანია. მახას ჭკადუას რეპორტაჟი მიტოვებული მუცოდა. შატელიდან 12 კილომეტრში მდებარე მუცოს ჩეჩნეთის საზღვამდე სულ რამდენიმე კილომეტრი აშორებს. ერთდროს ჩრდილოეთის უმნიშვნელოვანესი ბასტიონი დღითი დღე ინგრევა. ძნელი წარმოსადგენია, როგორც ცხოვრობდნენ შუა საუკუნეებში აქ ადამიანები. არადა მუცო ჩრდილოეთ საზღვრის მთავარი ფორტპოსტის მოვალეობას ასეული წლების განმავლობაში ასრულებდა. მისი კედლის ასაღებად ჩრდილოეთ ტომებთან ერთად შამილის მეომრებიც იბრძოდნენ. 1918 წელს კი მუცო ბოლო მოსახლემ დატოვა.
Ბოლო ექსპედიცია მუცოზე 2004 წელს მოეწყო. შეიქმნა რეაბილიტაციის გეგმაც, თუმცა რესტავრატორების მიერ ჩატარებული აზომვა ამ დრომდე ერთადერთ პრაქტიკულ ნაბიჯად რჩება ციხე ქალაქის გადარჩენის საქმეში. მოძდაროთ ციხე სახლი და ნახევარი არის კატასტროფული მდგომარეობაში, ბზარები აქვს. ყოველი ზამთარი რაღაცა სანგრევს და ყოველი ზამთრის პერი რაღაც ბაკუდება მოცეში. ამიტომ ძალიან სწრაფად არის ჯარევა საჭირო. არქიტექტორების აზრით, მუცოს აღდგენამდე მდინარე არღუნზე მცირე ჰესი უნდა აშენდეს, რომლის დახმარებით ამუშავებული საბაგირო გზით ციხე ქალაქამდე სამშენებლო მასალას აზიდავენ. მუცო არათუ სატვირთო მსუბუქი მანქანებისთვისაც კი მიუდგომელია. მართალია, პროექტი არსებობს, არსებობს ანაზომი და შეგვეძლია თლიანად რო დაინგრეს, ისევ აღვადგინოთ, მაგრამ ეს უკვე ის მუცო აღარ იქნება, ავთენტურობა დაკარგული იქნება. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოში მუცოს სარეაბილიტაციო სამუშაობების დაწყების ზუსტ თარიღს ვერ ასახელებენ. იქ მხოლოდ ისიციან, რომ მუცომ შატილთან ერთად ტურისტებისთვის ხევსურეთის სავიზიტო ბარათის ფუნქცია უნდა შეასრულოს. მზად არის მისი რეაბილიტაციის პროექტი, მაგრამ სანამ არ იქნება ზოგადად გადაწყვეტილი პოლიტიკა, ვინ იცხოვრებს იქ, ვინ გამოიყენებს მას, როგორი იქნება ხევსურების დამოკიდებულება იქ ცხოვრების, შატილელების, თვითონ მუცოს მოსახლეობის იმისათვის, რომ ნანგრევი იქნას ადეკვატურად რესტავრირებული. ციფრები მუცოს კედლებზე გასული საუკუნის 80-იან წლებში გაჩნდა. სწორედ მაშინ აიზომა უნიკალური არქიტექტურული ძეგლი, თუმცა მისი აღდგენა დღემდე ვერ მოხერხდა. ბოლო დათვრებით მუცოს სრულ რეაბილიტაციას 15-დან 17 მილიონ ლარამდე სჭირდება. თქვენ უყურებთ მე9:09-ზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილ თანამშრომელს ისევ ეძებენ. გაუჩინარების ფაქტზე ვაკესაბურთალოს რაიონის პოლიციამ გამოძიება დაიწყო. დღეს დილით გამომძიებელი დაკარგული სახლშიც მივიდა და ჯიბლაძის დედა და მისი მეგობარი დაკითხა. მათემატიკოსის კვალი 11 ივნის დაიკარგა ამ დღესის სახლიდან დღის 2 საათზე გავიდა. გამოცდების ცენტრის ყოფილი თანამშრომელი სახელმწიფო უნივერსიტეტში სემინარზე დასწრებას, მაიამი მინოშულთან შეხვედრას და 5 საათისთვის ისევ შინ დაბრუნებას აპირებდა. მოგვიანებით ჯიბლაძის ტელეფონი სახლში იპოვეს. მიმინოშვილი კი ამბობს, რომ ყოფილი თანამშრომელი დანიშნულ დროს მასთან შესახვედრად არ მივიდა. მამკა ჯიბლაძე გამოცდების ეროვნულ ცენტრში წლების განმავლობაში მუშაობდა, სწორედ მას ეკუთვნის კომპიუტერულ სისტემაზე ადაპტირებული გამოცდების კატის პროგრამის დანერგვა. ჯიბლაძემ თანამდებობა მიმინოშვილის მოხსნის შემდეგ დატოვა. ეხა მართლა ეხა ამ წუთასაც იგი მიდინარებს გამოძიებას სატარდება საკავშირო მოხდები და დაწვრილები თუ რამე დაინტერესდება მოცურავ პასუხს მიმართ ცინაგა საკუთო სამესტროს პესონსებს და მოცურავ პასუხს ელექტროს. ყველა ადამიანს აქვს თავისი ცხოვრებისეული გზა, ვიღაცა შეუძლია ღირსეულად გაუძლოს სიძნელეებს, ვიღაც ყდება, ვიღაც გაცნობიერებულად არჩევს ყველაზე ძნელ გზას. ეს სიტყვები რამზან კადიროვს ეკუთვნის, რომელმაც ხიზრი ალდამოვი მიიღო. ხიზრი ალდამოვმა, რომელიც ჩეჩნეთის რესპუბლიკა იჩქერიის წარმომადგენელი იყო, საქართველოში რამზან კადიროვს პატიებას თხოვა. ის საქართველოში დაბრუნებას მანამ არაპირებს, სანამ ხელისუფლებაში მიხეილ სააკაშვილი იქნება. ბანკის ხეობაში დაბადებული ხიზრი ალდამოვი რამზან კადიროვს პატიებას თხოვს. ჩეჩნეთის მართველთან შეხვედრაზე ალდამოვმა ბოდიში მოიხადა და ჩეჩნეთში დარჩენის ნებართვა ითხოვა. ჩემთვის მტკივნეულია, რომ ასე უნიჭოდ გავფლანგე ეს წლები. ცხადია, რომ დუდაევს, მასხადოვს, ბასაევსა და მათ თანამოაზრეებს, რომლებსაც მე ერთგულად ვემსახურებოდი და მათი მჯეროდა, თავისი ხალხისთვის სარგებლობა არ მოუტანიათ. ისინი მხოლოდ უბედურებას თესდნენ. ვნანობ და თქვენგან რამზან ახმეტის ძევ და მთელი ჩეჩენი ხალხისგან ვითხოვ პატიებას. ალდამოვის სპეციალურ წარმომადგენლად საქართველოში ჩეჩნეთის პირველმა პრეზიდენტმა ჯოჰარ დუდაევმა 1994 წელს დანიშნა. დუდაევის ქვრივი ამბობს, რომ ალდამოვის კადიროვთან დაბრუნება მისთვის უმნიშვნელო ფაქტია. იმდენად უმნიშვნელო მოვლენაა, რომ მასზე ყურადღების აქცენტირება არ ზღირს, მით უმეტეს, რომ თურქეთიდან, ინგლისიდან და სხვადასხვა ქვეყნიდან ბევრ ჩეჩენს აქვს საქართველოში ჩამოსვლის სურვილი. მორბიან რუსეთიდანაც მათ საქართველოს მოქალაქეობის მიღების სურვილი აქვთ. კავკასიის საკითხებში ექსპერტი მამუკა არაშიძე ორ ვერსიაზე საუბრობს. ის არ გამორიცხავს რუსული სპეცსამსახურების ინტერესს. სიჩასვლას მე ასე მარტივად არ შევხედავდი. არ არის გამორიცხული, რომ მისი ჩასვლა ინსპირირებულია, მისი ჩასვლა იქ. და მას სპეციალურად კორიდორი შეუქმნეს იმისთვის, რომ ჩასულიყო. მოკლედ ნამუშევარია, როგორც ჩანს რუსული სპეცსამსახურების. რუსეთის ინტერესებზე საუბრობს პარლამენტის დიასპორისა და კავკასიის საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ნუგზარ ციკლაურიც. იმ პასაჟმა, სადაც ისამოვსო საქართველოში არ დაბრუნდება, სანამ პრეზიდენტი არის მიხეილ სააკაშვილი, უკვე ფარდა ახადა მთლიანად თუ ვის მიერ არის დაგეგმილი ეს პროპაგანდისტული აქცია.
ხიზრი ალდამოვი 90-იან წლებში ჩეჩნეთის წარმომადგენელი იყო, შემდგომში მას ქართული მედია ჩეჩნური დიასპორის ხელმძღვანელად მოიხსენიებდა. ჯანდაცვის მინისტრი ქართო ჯგუფის მიერ აშენებული და შემდეგ სახელმწიფოსათვის საჩუქრად გადაცემული ბორითის საავადმყოფო სადაზღვაო კომპანია ირაოსათვის გადაცემას აპირებს. ქართულ მედიაში გავრცელებული ინფორმაციით კი კომპანია ირაო საქართველოს პრეზიდენტის ძმას დავით სააკაშვილს ეკუთვნის. მინისტრმა ჭიაბერაშვილმა ამის შესახებ ცოტა ხნის წინ ხარაგაულში ყოფნისას განაცხადა, თუმცა უკვე დღეს არც ჯანდაცვის სამინისტროში და არც სადაზღვაო კომპანიაში ამაზე ჟურნალისტებთან არ საუბრობენ. ჯანდაცვის მინისტრმა ქართო ჯგუფის მიერ აშენებული და შემდეგ სახელმწიფოსათვის ნაჩუქარი საავადმყოფოს ირაოსათვის გადაცემაზე ხარაგაულში ყოფნისას ისაუბრა. მე ვიმყოფებოდი ამ შეხვედრას და ბატონმა ჭიაბერაშვილმა განაცხადა, რომ ბორითის კლინიკა გადაეცემა სადაზღვაო კომპანია ირაოს და ამ კლინიკის პროფილს განსაზღვრავს ირაო. რატომ და რა ფორმით გადაცემს სახელმწიფო მის საკუთრებაში არსებულ კლინიკას კერძო კომპანია ირაოს, რომელიც მედიაში გავრცელებული ინფორმაციით პრეზიდენტის ძმას ეკუთვნის, ჭიაბერაშვილს არ დაუკონკრეტებია. ამ შეკითხვებზე დღემდე პასუხი არ აქვთ არც ჯანდაცვის სამინისტროში და არც სადაზღვაო კომპანია ირაოში, სადაც ფაქტს არც ადასტურებენ და არც უარყოფენ. ერთადერთი უწყება, სადაც ბორითის საავადმყოფოსთან დაკავშირებით მიმდინარე მოლაპარაკებები უარყოს ეკონომიკის სამინისტროა. მათ თითქმის ამ ეტაპზე არაფერი იგეგმება. ბორითში გადაუდებელი სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრის აშენებისა და თანამედროვე ტექნიკით უზრუნველყოფის თხოვნით ქართო ჯგუფს საქართველოს მთავრობა მიმართა. 3,500,000 ლარის ღირებულების სამედიცინო ცენტრი დეკემბრის ბოლოს სახელმწიფოსათვის საჩუქრად უნდა გადაეცათ. ეს ის პერიოდია, როდესაც პრეზიდენტი სააკაშვილი თითქმის ყოველ მეორე დღეს ქვეყნის სხვადასხვა რეგიონში კერძო კლინიკებს ხსნიდა. 28 დეკემბერს დილით, ორი დღით ადრე ვიდრე ქართო ჯგუფის სახელმწიფოს ოფიციალურად გადასცემდა საჩუქრად ახალ კლინიკას აპარატურასთან ერთად, შენობაში ხარაგაულის გამგებელი მოადგილესა და სხვა თანხლებ პირებთან ერთად მივიდა. ჩამოვიდნენ შენობაში და მემიწეს, რომ ეს მუშები გამოსულ იყვნენ შენობიდან გარეთ. მსგავსაღებები ყველაფერი აიღეს, დაკეტეს ის შენობა. იმ ღამეს, როდესაც თქვენ მუშები გამოყარეთ. იმ ღამეს? ხამეს არა, კაცო და გუმ. მუშები ვინ გამოყარა თქვენ და გამგებელი? მუშები არავის არ გამოუყრია, მუშები გამოვიდნენ და სამუშაო პროცესის დროს გამოყარა. ათეულობით ადამიანია, ვინც ადასტურებს თქვენი გავა. შეურაცხყოფს ერო. უკაცრავად რა. უკაცრავად. აღწვენია. უკაცრავად. აღწვენია. ვისი დავალებით, ვისი დავალება იყო ბორითის საავადმყოფოში მუშები გამოგებული? რა მინდოდა ბორითის საავადმყოფოში ან ვი გამოყარე? ბორითის საავადმყოფო ირაოს მართლა უნდა გადაეცეს? მილიარი, რასაც თქვენ ბრალდებულებას აყენეთ ეხლა, რომ ბორითის საავადმყოფოში შევიჭერთ. არა, ამას თვითმხილველები როგორ რა თვითონ ირაოს მართლა უნდა გადაეცეს ბორითის საავადმყოფო? საერთოდ არ ყოფილვარ მე იმაში, რა ქვია, ბორითის საავადმყოფო. ასე გამოიყურება 6 თვის შემდეგ ბორითის ახლადაშენებული საავადმყოფო. უპატრონოდ მიტოვებული, აქ არ მოქმედებს დაცვის პოლიცია, არ მუშაობს მედპერსონალი და არ არის პაციენტი. პარტია თავისუფალი საქართველოს დედოფლის წყაროს რაიონული ორგანიზაციის აქტივის თანასოფლერებმა სასტიკად სცემეს. შემთხვევა სოფელ საბათლოში მოხდა. არტიომ ოსეფიანს თავის არეში ბლაგვის საგნით მიყენებული აქვს მძიმე ჭრილობა. ოჯახის წევრები მომხდარს ოსეფიანის პოლიტიკურ აქტიურობას უკავშირებენ. არტიომ ოსეფიანს სამმა თანასოფლელმა თავის არეში ბლაგვის საგნით მრავლობითი ჭრილობები მიაყენა. ოსეფიანი მძიმე ტკივილებით რაიონულ საავადმყოფოში მოათავსეს. ჭრილობა ორი ნაკერი დაედო, ეგ არისო. ნევროპათოლოგმანაღა შერყევა არ არის ჯერჯერობით, დაკვირება უნდა. თავისუფალი საქართველოს დედოფლის წყაროს რაიონული ორგანიზაციის აქტივისტის ცემას წინ უძღოდა პარტიის მიერ გამოცემული გაზეთების გავრცელება. დაზარალებულის დედა მომხდარს ოჯახის წევრების პოლიტიკურ საქმიანობას უკავშირებს. და ვინახეთ სიცხლიანი. ისეთი სიცხლიანი არ ვიცით, ვერ გავიგეთ რა ჯეგონებაზე არიყო, ვერ გავიგეთ. მერე გავიგეთ, რომ ეს იქ მუშაობდნენ თუ რაღაცა დაუტყიათ. იყო 3 წლის წინ არჩევნების დროს. ჩეიბი ფირები ჩორი წელებს თვე გაატარან, ეხლა კიდე აი ეხლა გაზეთ დავარიგებ თუ რასაც ვაკეთებ, არ შეგ გადანაშაულებ, მე რას ვაშავებ? თავებიდან ბიბლიოთეკიდან გავათავისუფლეს. პარტიის აქტივისტებზე გახშირებულ ზეწოლის ფაქტებზე საუბრობს თავისუფალი საქართველოს კახეთის რეგიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელიც. ეს არის ჩვენი კოორდინატორი საბათლოში, ქალბატონი, და მისი შვილი არის ჩვენი აქტივისტი და აი ამ აქტივის თქვენიც რო გაზეთები გავორცელებთ ცოტა ხნის წინ და ჩვენ ხედავთ, რომ აი სამგან აქვს თავი გატეხილი, ტვინის შერყევა აქვს და ძალიან მძიმე მდგომარეობაშია. მომხდარის შესახებ სხვადასხვა ვერსია აქვს სკოლის პედაგოგსა და ფაქტის ერთ-ერთ თვითმხილველს. ეს იყო პირადი ჩხუბი და არანაირი პოლიტიკური საქმე არ იყო. არტიომ ოსეფიანის თემის ფაქტზე გამოძიებას დედოფლის წყაროს რაიონული პოლიცია აწარმოებს.
თიანეთის რაიონის სოფელ დორეულებში კოალიცია ქართული ოცნების აქტივის 30 ლარიანი სოციალური დახმარება მოუხსნეს. ნუგზარ ნადირაშვილი დახმარების მოხსნას 15 მაის კოალიციის ლიდერებთან შეხვედრას უკავშირებს. მისი განცხადებით სოციალური მუშაკის ხრიდან არაერთი მუქარამი იყო. ბოლოს კი სოციალური დახმარების შეწყვეტის შეუსებელ ბლანკზე მოაწარინეს ხელი. 51 წლის ნოდარ ნადირაშვილს სოციალური დახმარება მას შემდეგ მოუხსნეს, რაც 15 მაის კოალიცია ქართული ოცნების ლიდერებთან შეხვედრაზე გამოჩნდა. დარწმუნებულია, რომ ამგვარი გადაწყვეტილების მიზეზი სწორედ მისი პოლიტიკური აქტივობა გახდა. დორეულის მცხოვრები იხსენებს, რომ დილით, როდესაც კოალიციის ლიდერებთან შეხვედრაზე უნდა წასულიყო სახთან თიანეთის რაიონის გამგებელი მურად დორეული და სოციალური მუშაკი ბესი გიგაური დახვდნენ. ქუჩაში რო გავედი, მანქანი დახვდნენ ეს სოციალური დახმარების აგენტი და წმუნებული, საკრებულოს წმუნებული. ის აგენტი იყო აგრესიული, რატომ მიდიხარ, არ გინდა, ჩვენთანი გადმოდი. ბოლოს და ბოლოს კაცი ვარ, ის ხوار ვარ, ბავშვი ხوار ვარ, რომ აი შემეშინდეს რაღაც. მე ვუთხარ მოხსენით თუ მოხსნით. 30 ლარზე ხوار არის დამოკიდებული ეს ცხოვრება. რაიონის გამგებელი არც სახლში და არც გამგეობის შენობაში არ დაქვდა. სოციალურმა მუშაკმა კი ჩვენი შეკითხვები უპასუხოდ დატოვა. კომენტარებს არ ვიძლებთ. და რატო არ ვიძლებთ კომენტარებს? ჩვენ ეს სამსახური ყავს და მიგზამდით. ქართული ოცნების თიანეთისობის ამბობენ, რომ ეს პირველი შემთხვევა არ არის და რაიონში ადამიანებს პოლიტიკური შეხედულებების გამო სხვადასხვაგვარი ხერხი დევნიან. ამ შეხვედრაზე დასწრების გამო არიან ისინი შევიწროებულები. ეს არის ამაზრზენი საშინელება, დევნა. მსგავსი ფაქტების გახშირების გამო უშიშროების საბჭოსთან არსებული უწყებათა შორისი კომისია საჯარო სამსახურებიდან თანამშრომლების გადათხოვნასა და სოციალური დახმარებების გადახედვაზე მორატორიუმს აცხადებს. იმისათვის, რომ გამოირიცხოს სპეკულაციები იმასთან დაკავშირებით, რომ რომელიმე ოჯახს არასამართლიან ან პოლიტიკური ნიშნით შეუჩერდა ესა თუ ის სოციალური დახმარება, სწორედ ამ მიზნით ვიღებთ გადაწყვეტილება და ვითვალისწინებთ რეკომენდაციას, რომ სრულად შევაჩეროთ პროცესი გადამოწმებებისა ასეთ ოჯახებში არჩევნებამდე. მარტოხელა ნუგზარ ნადირაშვილს მძიმე პირობებში უწევს ცხოვრება. მას არც ჩინაური ცხოველი ჰყავს და არც სტაბილური შემოსავალი აქვს. თუმცა ამბობს, რომ ასეთ 30 ლარიან დახმარებას საკუთარი შრომით მოპოვებული ლუკმაპური ურჩევნია. სასტაფონის ფეროშენადნობთა ქარხანა 10000 ლარი დაჯარიმდა. ამ შესახებ ეკოლოგიური სამართლის ცენტრისთვის გარემოს დაცვის სამინისტროდან მიღებული წერილი გახდა ცნობილი. წერილში ნათქვამია, რომ სამინისტრომ ჯორჯიან მანგანეზის საქმიანობა შეისწავლა და აღმოაჩინა, რომ საწარმო გარემოზე ზემოქმედების ნებართვის გარეშე ფუნქციონირებდა. სასტაფონის ფეროშენადნობთა ქარხანა გარემოზე ზემოქმედების ნებართვის გარეშე უკვე წლებია მუშაობს. თუმცა გარემოს დაცვის სამინისტროსთვის ჯორჯიან მანგანეზის სამართალდარღვევა მაისში გახდა ცნობილი. საქართველოს გარემოს დაცვის სამინისტროს ეკოლოგიური ექსპერტიზისა და ინსპექტირების სამართველოს თანამშრომლების მიერ 2012 წლის 22 მაისს განხორციელდა შპს ჯორჯიან მანგანეზის დათვალიერება შესწავლა. გამოვლინდა, რომ აღნიშნული საწარმო ფუნქციონირებდა გარემოზე ზემოქმედების ნებართვის გარეშე. აღნიშნულთან დაკავშირებით შედგენილი იქნა ადმინისტრაციულ სამართალდარღვევის ოქმი. ეკოლოგიური სამართლის ცენტრის თავმჯდომარე ნიკოლოს მჟავანაძე ერწმუნება, რომ საწარმოს უკან სახელისუფლებო ინტერესი დგას. ჩვენი ვარაუდი, რომ ზუსტად ხელისუფლების ინტერესი იყო აქ განსაზღვრული, დადასტურდა კიდევაც ამ შემთხვევით, იმიტომ რომ ამდენი ხანი გარემოზე ზემოქმედების ნებართვის შესახებ მუშაობა, ეს არის ყოველად გაუგონარი ფაქტი და ჩვენ მოვითხოვთ დაუყოვნებლივ შეჩერდეს მუშაობა საწარმოს. გავრცელებულ ინფორმაციას არადასტურებს ჯორჯიან მანგანეზის პრესსამსახური. ჩვენთან არ მოსულა იურის საცოლაპარაკე, დირექტორ საცოლაპარაკე. მსგავსი ანდო უცხება იმის შესახებ, რომ რაღაცებთან დაჯარიმებულ ჩვენამდე არ მოსულა. წონთა მოძრაობის თანათავმჯდომარე ნინო ჩხობაძე ფიქრობს, რომ გარემოს დაცვის სამინისტროს აქამდეც უნდა მიეღო გარკვეული სანქციები. გარემოს ზემოქმედების შეფასების პროცედურა არ გადის არსებულ საწარმოებზე. გარემოს ზემოქმედების შეფასების პროცედურა არის დაგეგმილ საწარმოებზე, როგორც წესი. და თავის დროზე, როცა ეს ცვლილება შევიდა კანონში, ჩვენ გავაპროტესტეთ და ვთქვით, რომ ამის გაკეთება არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს ნიშნავს პრინციპის დარღვევას. ეკოლოგიური სამართლის ცენტრში აცხადებენ, რომ საქმიანობის უნებართოდ გაგრძელების შემთხვევაში საწარმოს ხელმძღვანელობა სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა დაეკისრება. თევზაობის გავრცელებული მეთოდი საქართველოში, რომელიც აბინძურებს მდინარეს, თევზაობის ერთ-ერთ საშუალებას, რომელიც საქართველოში მასიურად გამოიყენება, ეკრანი ქვია. მეთევზეები ამ მეთოდით ათობით კილოგრამ თევზს იჭერენ, თუმცა ეკრანი თევზაობისას ხშირია ბადის ჩავარდნა მდინარეში, რაც აზიანებს თევზს და აბინძურებს გარემოს. აქ შეკრებილი მეთევზეები დღის უდიდეს ნაწილს ხიდზე ატარებენ. ყოველდღიურად საშუალოდ 11-დან 15 კილომდე თევზს იჭერენ. მეთევზეები ამას ეგრეთ წოდებული ეკრანით ახერხებენ. ანკესია, მაგრამ ბადს ვაბავთ ამაზე და ისე ვაგებ. რა სიმძიმეს ვაძლევ, რომ ჩაიძიროს და შიგნით იჭედება თევზები.
ეკრანი თევზაობის ერთ-ერთი იარაღია. კუსტარულად დამზადებულ ანკესზე მიბმულ ბადეს რკინას ამაგრებენ, რომელიც ბადეს სიმძიმეს მატებს და შედეგად მახეში უფრო მეტი თევზი ებმება. როგორ იჭერდა ფარფლებით? ფარფლებით. ამას აქვს ყველა სხვადასხვანაირი ზომა. ყველა თევზს აქვს სხვადასხვანაირი ზომა. ხოდა აი ეს არის მაგალითად პატარა თევზის ზომა. ანკესზე ძვის გაწყვეტის შემთხვევაში ეკრანში გაბმული თევზი მდინარეში ვარდება და ბადეს თავს ვეღარ აღწევს. მის გამოც ათასობით მკვდარი თევზი მდინარეში ლპება. რამდენიმე ესეთ შემთხვევა ჰქონდა და მივმართეთ კიდევაც ენერგეტიკის სამინისტროს და სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში რეაგირებები არ ხდება. და კარგი იქნება თუ კი კონტროლი იქნება გაწეული, იმიტომ რომ ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული. საქართველოში თევზჭერას ცხოველთა სამყაროს შესახებ საქართველოს კანონი არეგულირებს. დინარეში ეკრანის ან მკვდარი თევზის ჩაგდება კანონით ისჯება, მაგრამ ამის კონტროლი მხოლოდ ფსკერის დათვალიერებით ან შემთხვევის დაფიქსირებით შეიძლება. დინარის ფსკერის დათვალიერების შესაძლებლობა ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს ჯერ არ გააჩნია. დინარეში ეკრანის ჩავარდნის ფაქტზე მეთევზე მხოლოდ იმ შემთხვევაში ისჯება, თუ ამის შესახებ სამინისტროში საჩივარი შევიდა. ჩაწყვეტა და ეკრანის ჩავარდნა ეს უკვე არის სპორტულ სამოყვარულო თევზჭერის წესების დარღვევა და როგორც უკვე აღნიშნე, ამ შემთხვევაში დგება ადმინისტრაციული პასუხისგებლობის საკითხი. ეკრანის თევზაობა სპორტულ სამოყვარულო თევზჭერის ერთ-ერთი სახეობაა, რომლის მიხედვითაც მეთევზეს უფლება აქვს ეკრანის გამოყენებით ითევზაოს მიუხედავად იმისა, ზიანდება თუ არა თევზი და ბინძურდება თუ არა გარემო. უცხოეთის ამბები სირიის ხელისუფლება პასუხისგებელია სამხედრო და კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილ დანაშაულზე. ამნისტი ინტერნეიშნალი 70 გვერდიან ანგარიშს აქვეყნებს. უკვე ცნობილია ასადის ხელისუფლების პასუხი სირიის მთავრობას მიაჩნია, რომ ქვეყანა ორგანიზებულ ტერორისტულ თავდასხმებს განიცდის, რომლის უკანას დასავლეთის ქვეყნები დგანან. Amnesty International-ის მკვლევარები ორი თვის განმავლობაში სირიაში ადგილზე ეცნობოდნენ ვითარებას. ისინი 20-ზე მეტ დასახლებაში იმყოფებოდნენ და 200-მდე ადამიანთან ჩაწერეს ინტერვიუ. ადამიანის უფლებების დამცველთა შეფასებით სამთავრობო არმია სისტემატურად ხოცავს და აწამებს მშვიდობიან მოქალაქეებს. People were obviously desperate. ადგილობრივი მოსახლეობა თავის ამბავს ენთუზიაზმით გვიყვებოდა იმ იმედით, რომ სოფლიო მათ გასაჭირს გაიგებს და იმოქმედებს. სადაც არ უნდა მივსულიყავი, მხოლოდ ერთ შეკითხვას მისვამდნენ: სოფლიო რატომ არაკეთებს არაფერს? რატომ დუმს ყველა მაშინ, როდესაც ჩვენ გვხოცავენ? Amnesty International-ი გაეროს უშიშროების საბჭოს მოუწოდებს სირიაში მომხდარი დანაშაულის ფაქტების საერთაშორისო სასამართლოს გადასცეს და სირიისთვის იარაღის მიწოდებაზე ემბარგო დააწესოს. სირიაში შექმნილ ვითარებაზე ოფიციალური დამასკოს შეფასება კი რადიკალურად განსხვავებულია. სირიაში სამოქალაქო ომი დასავლეთის ქვეყნების მოგონილია, განაცხადა რუსეთში სირიის ელჩმა. სირია ორგანიზებული ტერორისტული თავდასხმის ქვეშაა, რასაც ვებრძვით. ამ ტერორისტულ სოფლიოს წამყვანი სახელმწიფოები დგანან. სირიელმა დიპლომატმა უარყო ჰილარი კლინტონის ბრალდება იმის შესახებ, რომ რუსეთი სირიას საბრძოლო ვერტმფრენებით ამარაგებს. სირია რუსეთისგან იარაღს დიდი ხნის წინ ხელმოწერილი კონტრაქტის საფუძველზე ყიდულობს. ეს იარაღი სანქციებს არ ექვემდებარება არც საერთაშორისო კანონსა და გაეროს ქარტიას ეწინააღმდეგება. ეს არის საჰაერო შეტევებისგან თავდაცვითი აღჭურვილობა. დიპლომატიურ ფრონტზე რუსეთი და ჩინეთი სირიის ერთადერთი მოკავშირეები არიან. ორივე ქვეყანას გაეროს უშიშროების საბჭოში ვეტოს უფლება აქვს, რაც დასავლეთის ზეწოლას ბაშარ ასადის რეჟიმზე საგრძნობლად ასუსტებს. ავღანეთის ხელისუფლება 2013 წელს ქვეყნის უსაფრთხოებას დამოუკიდებლად უზრუნველყოფს, განცხადება ავღანეთის პრეზიდენტმა ქაბულში საერთაშორისო კონფერენციის გახსნაზე გააკეთა. მისი თქმით, 2014 წლის შემდეგ, რაც კოალიციური ძალები ავღანეთს დატოვებს, საერთაშორისო საზოგადოება რეგიონში ტერორიზმის წინააღმდეგ საბრძოლოლად დახმარებას განაგრძობს. ქაბულში ერთდღიანი კონფერენციის ფარგლებში 15 ქვეყნიდან ჩასული დიპლომატები 11 წლიანი საერთაშორისო მხარდაჭერის შემდეგ რეგიონში ავღანეთის სტაბილურობაზე მსჯელობენ. უკრაინაში მიმდინარე ევრო 2012-ის პარალელურად ილია ტიმოშენკოს საქმე აქტუალობას არ კარგავს. ექსპრემიერი ხარკოვის კლინიკაში დღეს ევროპარლამენტის წარმომადგენლებმა მოინახულეს. შეხვედრის შემდეგ ჟურნალისტებთან საუბრისას პარლამენტარებმა აღნიშნეს, რომ ტიმოშენკო ავადმყოფობის მიუხედავად პოლიტიკურ პროცესებს არ ეთიშება და ქვეყნის მომავალს ოპტიმისტურად უყურებს. ევროპელმა პოლიტიკოსებმა ევროპელ ლიდერებს პრეზიდენტ იანუკოვიჩზე ზეწოლის გაგრძელებისკენ მოუწოდეს. Шевченко и ди крафт дер Кличко. Тимошенко Шевченкосავით მებრძოლია და ძმები კლიჩკოებივით ძლიერი. იგი არასოდეს ნებდება. ის რომ ევროპის ჩემპიონატი უკრაინაში ტარდება სწორედ ტიმოშენკოს დამსახურებაა და წარმოუდგენელია რომ ის დღეს ციხეშია. Der europäischen Politik.
პირველ რიგში ევროპარლამენტის პოლიტიკური ფიგურების მოვალეობაა დაეხმარონ მათ, ვინც ევროპის თასის გათამაშების დროს უსამართლოდ არიან ციხეში. წამყვანმა პოლიტიკოსებმა უფრო მეტი უნდა გააკეთონ, ვიდრე თამაშების ბოიკოტია. მათ პასუხისმგებლობა უნდა აიღონ უკრაინაში დემოკრატებზე და დემოკრატიაზე. ბარაკ ობამამ შიმონ პერესი თავისუფლების ორდენით დააჯილდოვა. უმაღლესი სამოქალაქო ჯილდო ისრაელის პრეზიდენტს ამერიკელმა კოლეგამ მშვიდობისა და უსაფრთხოების დარგში დამსახურებისათვის გადასცა. პრეზიდენტმა ობამამ ასევე აღნიშნა პერესის ამერიკასთან მრავალწლიანი მეგობრული ურთიერთობა. შიმონ პერესი ისრაელის რიგით მეცხრე პრეზიდენტად 2007 წელს აირჩიეს. მანამდე ის წლების განმავლობაში პრემიერ-მინისტრი იყო და სხვადასხვა სამინისტროს ხელმძღვანელობდა, მათ შორის თავდაცვისა და საგარეო უწყებებს. 1994 წელს პერესი მშვიდობის დარგში ნობელის პრემიის ლაურეატი გახდა. He is a dreamer and rightly so. იგი მეოცნებია და იცის რა არ უნდა დაგვავიწყდეს არასდროს. ჩვენი თავის რწმენითა და ჩვენს გულებში გამბედაობით, არც ერთი ოცნება არ არის აუხთენელი და არც ერთი ხედვა თვალმიუწვდომელი. ამიტომაც თითოეულმა ჩვენგანმა უნდა გავაგრძელოთ ძიება იმ მშვიდობიანი მომავლისა, რომელსაც ჩვენი შვილები იმსახურებენ. ჩემთვის დიდი პატივია დავაჯილდოვო სახელმწიფო მოღვაწე და მშვიდობისთვის მებრძოლი ეს ადამიანი, ამერიკის უმაღლესი სამოქალაქო ჯილდოთი, საპრეზიდენტო თავისუფლების მედალით. სპორტის სასახლეში პარაკალათბურთის საჩვენებელი მატჩი გაიმართა. შეხვედრა შეზღუდულ შესაძლებლობათა მქონე სპორტსმენებს შორის ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარებისთვის ფონდის დაფინანსებით გაიმართა. თამაშის ორგანიზაცია გაუწია მოძრაობა ხელმისაწვდომი გარემო ყველასთვის. ორი კვირის წინ დაკომპლექტებულმა გუნდებმა დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში პირველი პარასაკალათბურთო შეხვედრა ჩაატარეს. ამ ბოლო დროს ქართულ პარასპორტში გამოცოცხლება იგრძნობა. ცოტა ხნის წინ ოთარო მარაშვილმა პარაოლიმპიური თამაშების ლიცენზია მოიპოვა და საქართველოს ღირსებას წოლჭიმში დაიცავს. დღეიდან კი საქმეში პარაკალათბურთელებით ჩაერთვნენ. შეზღუდულ შესაძლებლობათა მქონე პირთა უფლებების დაცვის საერთაშორისო წრეს მოძრაობამ ხელმისაწვდომი გარემო ყველასათვის სპორტის სასახლეში საჩვენებელი მატჩი გამართა. გასულდა ჩვენი დიდი ხნის სურვილი და ჩამოვაყალიბეთ ორი საკალათბურთო პარაკალათბურთის გუნდი. დღევანდელი საჩვენებელი მატჩი იქნება იმის მაჩვენებელი, რომ სამომავლოდ გააქტიურდეს ეს პარაოლიმპიური სპორტი კალათბურთში. გვინდა რომ 2016-ში პარაოლიმპიადაზე მოხვდეს. საქართველოში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანთა რაოდენობა საკმაოდ დიდია. მათი საზოგადოებრივი პასიურობა კი მათზე არაადაპტირებულ გარემოს უკავშირდება. საქართველოში არ არის არც ერთი კვლევა ჩატარებული, რომ ამ შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირების საჭიროებები, მათი მისწრაფებები და მათი შესაძლებლობები რო გაირკვეს. ძალიან ბევრია მსურველი, იმდენი მსურველია, რომ ნაწყერის დაგვჭა ხალხი, რომ ზოგი ვერ ვათამაშეთ. სხვა სახელმწიფო და კერძო სპონსორებთან ერთად მატჩი ბორჯომმა და მაგთიმაც დააფინანსეს და გუნდებმაც მათი სახელით იასპარეზეს. ესეთი ღონისძიებები ძალიან მნიშვნელოვანია ესეთ პირთა საზოგადოებაში ინტეგრირებისთვის. მსგავს ღონისძიებებს მაგთიყომი ყოველთვის უჭერს მხარს და ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ დღეს აქ წარმოდგენილია ერთ-ერთი გუნდი არის მაგთის სახელით წარმოდგენილი. ჩვენთვის რომ ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის ღონისძიებების ჩატარება, იქიდან გამომდინარე, რომ მაქსიმალურად შევუწყოთ ხელი იმას, რომ ეს ადამიანები იყვნენ აბსოლუტურად თანაბარპირობებში საზოგადოების დანარჩენ წევრებთან ერთად. სპონსორებმა ერთჯერად ღონისძიებაზე კი იზრუნეს, მაგრამ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებს ისევე რეგულარულად სჭირდებათ აქტიური ცხოვრება და მრავალფეროვანი არჩევანი, როგორც საზოგადოების ნებისმიერ სხვა წევრს. თუ მათი ინტერესები ყოველდღიურ ცხოვრებაში არ განხორციელდა, ინტეგრაცია და თანასწორობა ცარიელ სიტყვებად დარჩება. ქართველი კარიკატურისტების საჩუქარი თბილისელებს დღეს მთელი დღის განმავლობაში რუსთაველის გამზირზე მოქალაქეებს შესაძლებლობა ჰქონდათ საქველმოქმედო აქციის მონაწილეები გამხდარიყვნენ. ქართველი კარიკატურისტები მათ პორტრეტებს სიმბოლურ ფასად ხატავდნენ. აქცია ერთდღიანი იყო და დღის ბოლოს დასრულდა. ვისაც საკუთარი თავის გაშარჟებული ნახატი შეძენა სურდა, რუსთაველის გამზირზე მოიყარა თავი. მთელი დღის განმავლობაში მოქალაქეებს შესაძლებლობა ჰქონდათ სიმბოლურ ფასად პირად კოლექციაში ერთი კარიკატურული ნახატი მაინც შეეტანათ. ხატავთ იაპოთ და შემოსული თანხა ხმარდება ქველმოქმედებას და ნებისმიერი ადამიანი ვინც მოვა დღეს, აი დღეს ხდება მართლა და დაეხატინება ხო და გადაიხდის მიზერულ თანხას, ეწოდინება რომ ეს თანხა თვითონაც გააკეთა სიკეთე. ეს არის საქველმოქმედო აქცია ჩვენი მეგობრის დასახმარებლად, რომელსაც ესაჭიროება გადაუდებელი ოპერაცია. სიმბოლური ფასი არის 5 ლარი, მაგრამ რადგან საქველმოქმედო ნებისმიერ სურვილს შეუძლია ნებისმიერი თანხის ჩარიცხვა. მეგობრის დასახმარებლად გამართულ აქციაში რუსთაველის გამზირზე გამლელი მოქალაქეები ციამოვნებით ერთვებოდნენ. მათ ჩვენი გადამღები ჯგუფიც შეუერთდა.
ვითომ გავს, ვერ გეტყვით მსგავსება რამდენად დიდია, მაგრამ განწყობას ნამდვილად ქნის. ისე მინდა გითხრათ, რომ ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც საკუთარი თავი ხელთ კარიკატურის ჩავუგდე. ჩემი პირველი კარიკატურული პორტრეტის დახატვას კემომ 3 წუთი მოანდომა. მთელი დღის განმავლობაში მხატვრებმა რამდენიმე ათეული ასეთი ნახატი შექმნეს. ახლა რაც მოგროვდება საღამოს, გადაურიცხავთ ჩვენ მეგობარს, რომელსაც აქვს სიმსივნე და გვინდა რომ ოპერაციის თანხა, რომელსაც ვერ შოულობს, რაღაც დონეზე დაუფინანსოთ. დღეს მოვედი, აი რა ვიცი, სამივე დამხატა. მომწონს ძალიან სამივე ნახატი. დღეს განსაკუთრებულად მოვედი სპეციალურად რომ მიმეღო ამ აქციაში მონაწილეობა, იმიტომ რომ როგორც ვიცით, ჩვენს მეგობარს ვეხმარებით. საქველმოქმედო აქცია დღის ბოლოსთვის მხიარული თავშეყრის ადგილად გადაიქცა. განაწყენებული თითქმის არავინ დარჩენილა და დამთვალიერებელიც მრავლად იყო. მსგავს აქციას მხატვრები უახლოეს მომავალში კიდევ გეგმავენ. და ესე მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლები UNESCO-ს მსოფლიო მემკვიდრეობის სიაში ისეთი არქიტექტურის ნიმუშები ირიცხება, რომელთაც სარეკონსტრუქციო და სარესტავრაციო სამუშაოები ორგანიზაციის წესდების სრული დაცვით აქვს ჩატარებული. სიაშია ისეთი ძეგლებიც, რომელმაც პირვანდელი სახით დღევანდელამდე ვერ მოაღწია, თუმცა მათ რეკონსტრუქციას არქიტექტორები და რესტავრატორები ეწინააღმდეგებიან. იმპერატორ ტიტეს სახელობის თაღი ჩვენი წელთაღრიცხვის 81 წელს აშენდა. მეთვრამეტე საუკუნის დათარიღებულ გრავიურაში ის ასე გამოიყურებოდა. თაღს რესტავრაცია 1821 წელს ჩაუტარდა. დღეს ის UNESCO-ს ნუსხაშია. ეს კი კოლიზეუმია, რომლის მშენებლობაც ტიტეს მამამ, ვესპასიანემ 70 წელს დაიწყო. კოლიზეუმის რეკონსტრუქციის გეგმა არსებობს, თუმცა არქიტექტორები ამბობენ, რომ თუმას აღადგენენ, ამით ისტორიას ხელყოფენ. კოლიზეუმს ვერ აღადგენდნენ, უფრო სწორედ ვერ მისცემდნენ კვლავ იმ კონდიციამდე ვერ მიიყვანდნენ, რომ ექსპლუატაციაში აეყვანათ კოლიზეუმი. რა თქმა უნდა, პრაგმატული ხალხია, ჩვეულებრივ აშენებენ ეკონომიკას და შესაძლოა გამოიყენებინა თავისთავად პატივისცემა. ისტორიას პატივისცემა უნდა. რამდენი ძიმეც სასატანეა უნდა იყოს ის ტკივილი, რომელიც ისტორია მოგვაყედა ჩვენა, ამ პირით ამდენად გასახარელი არ უნდა იყოს, არასოდეს არ უნდა ეცადო იმისი შეფუთვას ხანაერად. ჩვენს წელთაღრიცხვამდე პირველი საუკუნით დათარიღებულ და 1679 წელს მიწისძვრისგან დანგრეულ მსოფლიო მემკვიდრეობის ნიმუშს, გარნის ტაძარს, რეკონსტრუქცია 1976 წელს ყველა ნორმის დაცვით ჩაუტარდა. შარშან მას UNESCO-ს პრემია წერგო. რაც შეეხება გარნი არის ელინური კულტურის გაგრძელება. ცხადია, ყველა ის ვერსია, რომელიც ხელახლა გაისინჯა, რომელიც უფრო ასე თქვა სანდოდ წარმოადგენდა მისი რესტავრაცია, იქ რესტავრაცია. მეორე მსოფლიო ომის დროს ევროპაში არაერთი არქიტექტურის შესანიშნავი ნიმუში დაზიანდა. ბერლინის გედენსკირხეს არსებული სახით დატოვება უკვე ადგილობრივმა მოსახლეობამ მოითხოვა. ხა ფოტოები როცა გაქვს, ანაზომები როდესაც გაქვს და შესწავლილია თვითონ შენობა, შესაძლებელია რომ ის მიუახლოვო მას. მითუმეტეს თუ ნანგრევები იქვე არსებობს და მისი გაწმენდა და თავის ადგილზე დაბრუნება შეიძლება და ამას ათენის კონვენცია ითვალისწინებს. მაგრამ როდესაც არის ფოტო არ აქვს, ანაზომები არ აქვს. აქ უკვე კანონმდებლობა ამბობს, რომ იქ სადაც იწყება ჰიპოთეზა, იქ მთავრდება რესტავრაციაც. იმის იქით გაკეთება არ შეიძლება. სოფლიოში არსებული ყველა იმ არქიტექტურული ძეგლის რეკონსტრუქცია, რომელიც UNESCO-ს სიაშია, ორგანიზაციის წესდებისა და ნორმების გათვალისწინებით მოხდა. და ბოლოს გოგი ახალკაცი თავისი მატრიცით მთავარი თემებისა და სტუმრების შესახებ თავად ისაუბრებს. გოგი, საღამოშვიდობისა, თუ არ ვცდები ბაგრატის ტაძარი დღეს თქვენთანაც მთავარი თემაა. საღამოშვიდობისა, ნათია, მართლაც ბაგრატის ტაძარი ერთ-ერთი მთავარი თემა იქნება დღევანდელ გადაცემაში. იმ პრობლემებზე სასაუბროთ, რაც ბოლო პერიოდში გამოიკვეთა ამ ტაძრის აღდგენა რეკონსტრუქციასთან დაკავშირებით. ჩვენი სტუმრები იქნებიან გოგი ხოშტარია და თამარ ამაშუკელი. ვფიქრობ, რომ არც ერთ მათგანს წარდგენა არ სჭირდება, ორივე ხელოვნებად ცნობილი და საკმაოდ ცნობილიც. თუმცა გვაქვს სხვა თემებიც და ეს პირველ რიგში უკავშირდება გლობალ ტივის დაკავშირებით წარმოქმნილ პრობლემებს. უკვე მე-6 საათია თბილისის აეროპორტში გლობალ ტივის ამერიკელ პარტნიორს კითხავენ. ჩვენ ცდილობთ ჩავრთოთ აეროპორტიდან მისი ადვოკატები, თუმცა როგორც ვიცით, ჯერჯერობით დაკითხვა არ დასრულებულა, შესაბამისად ჩვენ შევესწრებით ბოლო ინფორმაცია ტევეცხრის კორესპონდენტისგან გიორგი მანჯავიძისგან მივიღოთ და კიდევ ერთი თემა, რომელიც ასევე გლობალ ტივის უკავშირდება, ეს არის კონტროლის პალატის მიერ დაანგარიშებული ჯარიმა, რომელიც საბოლოო ჯამში ფანტასტიკურ თანხამდე 22 მილიონ ლარამდე მივიდა. როგორც დღეს აღმოჩნდა და ექსპერტები ამაზე პრაქტიკულად თანხმდებიან, გამთვლებში კონტროლის პალატამ უხეში შეცდომა დაუშვა, ნებსით თუ უნებლიეთ. ეკონომისტი რეზო საყევარიშვილი აგვიხსნის ჩვენ და ჩვენს მაყურებელს, რაში მდგომარეობს ამ შეცდომის არსი.
მადლობა და წარმატებები ახალკაცის მატრიცა ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა ეთერში. თქვენ უყურებთ 19:09 საათზე. ნათელაზეშულთან ერთად მე ხვალამდე გემშვიდობით. ნახვამდის.